გამარჯობათ ხალხო და ჯამართნო. ნახეთ. სახლისა. ჩვენი სახლის კიბოდია. ეს სამის ხონდა. გამოგაო გამოწმინდე, ჩამოვიტანე გრინვეის შუშების ტილო. მეთი წაიებს ასუთავებ. მაგრამ მინდა რომ ჯერ ეს სველი ტილოთი გავწმინდო ყველაფერი. ფანირის სინცის მტვერი მაღლა ოთახში დაწებული მარ ცირე რემონტმა. ასე თუ ისე მტვერი ამ ოთახსაც იმოქმედა მოკლეთი მტვერი. Ну, лайтат гацмедли იყო ხოლმე, მაგრამ ეხა მინდა რომ კარგად თან აი ამის ხალისით გავაკეთო. ეს ორი ცალი გამომიწერე ტემუდან. ერთი ლაშას მივეცი მანქანისთვის და მეორეც მაგისთვის, ისაკენი ვითომ თქო. მეორე რა, ანუ დაქვი მაგას ზამენა არა. ვაი და გაფუჭდეს რა მარაგში, ხო იცი და. მეტად ეხლა მას დავასმელებ. ცოტა ჟელეს დავასხავ. აუ ფეილი გამithავდა და სუმავი წდებოდა რომ მეყიდა. და ჩამოწუ თან აი. ან თარა აქცი, კაი. თათითე რა, კაი რა. აქ გაჭუჭყიედება, მე ესე ამოაბრუნებ. კარგად, კარგად მოყვები ხა სველით გაწმენდა და ნახოთ რა დაიწყება. ეცი. ჟელეც მინდა დავასხა. ოფ, მაგრამ იყოს თბილი წყალი. აი შევცვალე გუთი. ფეირის ხუთით გავაკეთე. ავერუა ჭურჭლს არის შაშა მაგით გავაკეთე, ეგ მქონდა და ეხლა ეს დიდი ფეირი დამთავრდა, მაგით გავაკეთე აი ეს. აქ გახურეტილია რომ ჩამოიცულოს. ბუკა. ბუკა თუ რაც არის. ხო, აი ამაზე მკითხეს რომ როგორიაო? ესეც ტემუდან გამოწენილი ჭურჭლის სტილოა. უკვე მეორე თვე ამას ხმარობ. დაახლოებით 3-დან 4 კვირამდე მქონდა ერთი ცალი და არ გაფუჭებულა, უბრალოდ ეგ და გადავაგდე რომ ეხა ერთი წელი უარ გაფუჭდეს ხომ და შეცვალო, რა ვიცი, რის გამო არ ვიცი, მაგრამ ეხა ის არის რა, ჰიგიენა ბოლო-ბოლო რა. ფეირი არა მაქვს, ამიტომ აქვს ჩვეულებრივი ჟელე. სანაფეებს ვიყიდე, აი გავხრიტე. 5 ლიტრიანი არ მედოს აქ და ვასწრი. ეხლა მას გავიკეთებ მარჯვენა ხელზე. იმიტომ რომ აი ესეც ნახეთ, აი ეტყობა. ზუსტად ვიცი რომ ეტყობა. ხა თქვენ განაც აი ეს არის ნათითურები. არა და ესენი ხო აქვს. ხო შეიძლება აქაც ამიდგა ხო და აქაც, მაგრამ არა. ისე უფრო ადვილია. ჟელესა და ხო ხარ. აკეთა. ამაში არ მახსოვს რამდენიმე მეცი, რამდენიმე ლარი ალბათ. ეხლა ამისთვის ჟელი არ შეიძლება, ამიტომ ისე ვაგით მოუწმინდა მერე. აი მე რა კარგია, ნეტაი ცოტა. აი სახელურებსაც რა მაგრად წმენდა. ხელს ჩაოლებრო შეყო. გეფიცეთ, გამოიწერეთ ხახუნზა მაგალითი. ამის ხალისით უფრო ვაკეთე. და ტესტო მიგდოდა. ჯერის ვიდეო არ ადვირთულა, არ ვიცი, ძალიან იშვიათად ინტერნეტის თავსაც მიკეთებს ხოლმე, რომ ძალიან ნელა ითვირთება და რის გამო არ ვიცი. ჟელიანი. მე მოაბრუნებ და იმე ორით გავწმენდა. აი ესენს. ეხა იცი რა უნდა ვქნა? კიდე ცოტა მეზარება ხოლმე ეს ამბავი, მაგრამ ხანდახან ყოველ დალაგებაზე არა მოგატყუ. ყოველ დალაგებაზე ვაკეთებ. წურელი ჯოხი მაქვს, უნდა ნახო.
ნანტილო და ვაფინო და აი მაციუსა და მის შორის უნდა ჩავატარო და მაციუსის ქვეშ ხოლმე ვერაფრთხილებდები და იმით ვიღებ ხოლმე თუ ან ამცეცი არ რაღაცა ქია და კი მეზარება, მაგრამ მაგის დროა ეხლა. დღეს მაგის დღე არა. მაგრამ ჯერ მე არ ვერაფრთხილო აკეთებ. იმიტომ რომ ახმებოდა. რეჰანი მაქვს აქ. ეს დავხმი და ბანკაში ჩავყრი. აუ რა ის სული აქ რეჰანს. გავაკეთე თეთრი სუპი და მშვენივრად მივირთვი. რამდენი ხანია სხვა ჯერ წვნიანი არ მიჭამია. არა და ჩვენ სახლში წვნიანი ძირითადად არ ხომ მაგრამ ხარი მოცხელა. არ ვაკეთებთ ხოლმე რა. აუ რა კაია. აი ეს წერტილები, აი ბუზი რომ მიეპარება და მიას კონტალამს ყოიცით, აი წერტილებსაც აი ერთი გასმით იმაშვება. წერა თავები ამ ბუზებს. ნივას სიკუტივე ყოლა. გასთან რო ეს მიდგა ჭურჭლის ის იმისთვისაც მინდა რომ ჟილეტავის ხა და კარგად გავარეც მე მომი მოერევო. მოერევა კი არა იდეალურია ხო მე ამას კიდე გამომიწერ. მარაგი ა მარაგი სიტყვა მარაგი ვერ გავიხსენე და თქვენც არ გამახსენეთ. მოატრიალე ხა ჟელეს პოაც. ნინა ქალო კაი არ არისო. რა მანქანა, რა მათი. დაიცადე. დაიცად. ჩინა სული. ნუ ჩინა კი ყავი ესე დავდო. ეს პატონში ეს კი უნდა გადავიდო. შეიძლება მე საიმსუნებების რაღაცებსაც ავიღებდი აი ქროდე რო ის არის. აი ეს მინდა რომ სწარიელი იყოს რა ფეარიოს. ესაა ჩემი ზუსტი წერტილი. შეხა გავრიცხოთ. და სწარიელი მოუსვათ. ის და მიხვდებოდი თქვათ რომ შტატივი. მაგრამ რა დაბლაც ხო? არა დაბლაც მოუსვი უკვე. სარეც ხიმინდო და ჩავერთა, მაგრამ იმას ვისა დავასვენე ერთი დღე. აი ამის ჩარტავის ხი ხომ მინდა. პირველად რომ მოვსვი არ გავუშვი, მაგრამ ახლა როგორ მივნახე, აუ რა კაია. ახლა ჯუჯუსას წავედი. აი ესე გოგონი. ვისა? ცოტა უხეშია ეს და. აი ნაწვეთები რაც წავა ხოლმე ცხენისე კა. ჩა და ხეთაზე დავიცხოთ. გავწუროთ და ერთი პირით შემოვიხროლოთ.
აი მე გაჭედა. ესეთი ნახე სილიკონის თათები. ხელთათმანები სილიკონის. ესეთი ხავიანი ისინი აქვს ორი. ცოტა შეიძლება ძალიან ფია და ჭურჭლისთვის ფიქრობ. ნახო, დავტესტო. სადაც ხარ? ერთი აქეთაც და ახლა ნახოთ დასველება დასჭირდება თუ არა ეს სულში რა იყო გოგო ვერ შეგეცა კარგად მოგი სად მიგაქ წასი გამოდი აქ დროს არა შორ ორი წელი გაქვს ერთი შემოძრავი თუნდაც ხომეც დაიცა ნახოთ, ნახოთ. ნახოთ რა სიზავს. და ერთი წელი შემოწოდე რაკეთები. არა, წადი ახლა ჯერ აი იტალია რა ხარუხის გარეშე. ჩამოდირო საჭმო და გაჭამო მომი. ესე უაზროდ არა. ანუ ამას დასულება აღარ უნდა. ამ სულს რო წმება. თორე არ გაგიშრის. Идеалур. А я куко шешила. მაგრამ ზონებს ვარ ტოვებს ის არის მაგარი. ანუ ის იმის ის გადატარებული შეშირა და ზონები არაა დატოვი. სიონ დაიმკვიდრებს ეგ ჩემი სამზარეულოს ერთ-ერთ მომენტს იგებს ამ ბავში კაი ადგილს. ჰო. მაცი ვარ საც მაგითვის და ეხა და ოჰ, ის დამოწყდა. და რა უთხარ ის ჩვენს ფილმს არის? თუ ხა აღარ უნდა ფილმს. აჰა. აჰა, ხო ძაანცხი. ზოგი კი ძალიან მაგარი ვიდნიშანია უბერავდა. მაგრამ აღარ. ეხა გავთიშავ. ამით არ ვიზამ ვიზავარი ამით და ჟენეთი ეს უნდა გავწმინდო. ხო და ძალიან მეზარება ხოლმე, მაგრამ მაგას რომ გავწმინდა ხოლმე ბედნიერი ვიყურები. და ეს არ ვარდა. მაგრამ ასა ცოტა ხნით უფეირობას გაქაჩავს, იმიტომ რომ ფეირს რა ხა შედეგი აქვს. ესე აი ამით აი ეს არის ხაჭნება, ბუბკით ვერ ურეცხავდი, აზრი არ ქონდა წასმას. აა ვავთულს ვერ წავს, ნუ რა თქმა უნდა აქ. და გრინვეის სტილო მქონდა ჭურჭლისა, იმით ურეცხავდი ხოლმე და გრინვეის პასტა, მაგრამ ძვირისია მოვნება რა, ერთი მეწუა და ხო და აი ამან გრინვეი შეცვალა. იდეალურად ასუფთავებს და ორლარში მოვიყიდე 12 წელი. ასაკლებით იყო იმ მომენტში. ემუზია წერია რომ ეს არის ქვაბების, მაგრამ არ არის ქვაბების. ანუ თვითონ მავთული მეგონა, მეც მასე ვიყიდე რომ ქვაბების სახელი და რომ მოვიტანი არისო. ანუ ქვაბებს ვერ დაძრავს, არ არსებულია.
მაგრამ სამაგიეროდ აი ესეთ რაღაცებია იდეალური. წარმოიდგინე. 12 წამი ორვარში. შარი. მოუდგა. და ბარე მამებსაც დავასუფთავ თანდათან. იმედი არ გადმოვარდებით. მოკლედ ესე შეუთავსეთ, მე დალაშა ის მაღლა მუშაობს, მე დაბრა. იმიტომ რომ მე მაღლა ფიზიკურად ჯერჯერობით ვერ გავაკეთე. ეს კარგად უნდა გავწუბო. ესეც პრიალარუა. ნავი მე დაწერს რა დაგინდოდა ეგ მასალაო. მასალა ძალიან გამძლეა პირველ რიგში. ცოტა მხრივ საწვალებელია, მაგრამ არ მიყიდია მე არც ეს კამები, მე არც ეს მაგიდა. იმიტომ რომ ყველაფერი ეს საკუთარი ხელით გააკეთა ბიძინა. თავისი ნაშოვნი მასალი. ასე რომ ჩემ მამამთილის ნახელავია ეს ყველაფერი და ნაჩუქარ ცხეს კიდე კმილი არის სინჯება, რა ვიცი, მე არ ვსინჯავ. თავარია გამოყენებადი იყოს და სიჩვენიერი ლამაზია ხა და ბოდიში ხა. ცოტა ესეთი მოსავლელი თუ არა უშო. სასიამოვნო ფეილტრიანებს იმის დანახვა. ეს ორი კიდევ ორი მეტამი გვაიტვირთა წერანდელი. ალბათ აგვისტოს ბოლოსკე იქნება დალაგების საგიჟე, ნივთების დაბინავების უფრო. მაგრამ ეგ უფრო საინტერესო იქნება. კი. თუნდაც ბუფეტში შელაგების, ჭუჭი შელაგების პროცესი. აი. ოიდა. როდ გრილოდეს. ეხა შიგადაში გავისვენებ ხოლმე. და ცოტა მომიქაქანებ. მერე დავიწყებ იმის მაცივარს და ყველაშორის ადგილის მოსვლას. ერთი აქ. ესეც აქ. ეხა მაგ ხელსაც ვარდი ცირა უნდა გავაკეთო. აი ეს ჩარჩო და ის უნდა გავასუფთავო კარგად. და ძალიან ადვილი იქნება სავარაუდოდ. და ძალიან სასიამოვნო, უბრალოდ პერსონაცი. ვნახოთ, ვნახოთ, ვნახოთ. ვნახოთ. მაგრამ აი კილო რომ მიჭირო ხოლმე, ხანახით გადმოვიტან ხოლმე ხანახით, ეხა რა უყო მას. და კარგია ხალხო. აბა დაინახე. ტილო რომ მიჭირო ხოლმე და აი ამეებთან რომ მივდივარ, არ არსებობს თითი არ მოვიტეხო ხოლმე.
ეს ფარდები რო გაუკეთე, ტრის გადაწმენდა რა ის არის ცით. თითი თავწმენდა. აი. აი. ანუ ტრების პილოტი 3-ით, 4-ით, რასაც ვაკეთებ ხოლმე და მეზარება, აი ამ იკეთება უცბად. მორჩა. უკაცრავად. აი კრუსნები როა, იმავე ვფრთხილობ, რომ არ გავაფუჭო. დანარჩენია. მორჩა. წაიღე ობობა, რამე თუ ზამე შეკვდება, მია სიკვდილია მისი. კარგია, სანდი ყავდი. თემურ აქამდე. ჰა? ეხა შემოვაბრუნო. ერთ ნესტიან ცოცხლსაც მოუსვე კიდე. თუ აი ხა რაღაცა კრასტებისა და უყარი ძირსა. ოდიაკ. ნუ ცასგან არაფერი ისმის, არ ვიცი ამოა თუ არა დღეს. მოვანინო და მაღაზიაში ვაფრინო. ვიყიდოთ რამისას უსნაობი, ზოგან ის იყო მოსული. საზამთრო და ვერ დავეჭი, ვერ დავიცი. ეს ახალაშო გააჩერე, გააჩერეო და ვერ დავიჭირეთ. საზამთრო ერთ-ერთი საფულის თავი ინგრედიენტია. თან ყველა სუპარს. directions მეგეცეკ მორჩ და თავდა ეს გავრეცხავ და ნახავ ვიდეოს აიტვირთან თუ არა დატესტვის მიზნით კარებიც უნდა გავწმინდო ჯერ თქვენ გაგთიშოთ ხო მაგრამ დატესტვის მიზნით მაღლა ავალ ამას კარგა გავწმინდო და ეს ხე აი კამოძე რომ ტვერი ხო შეგინიშნიათ ხა რა ყოველასთან არის ტვერი რა ის არის ეგ და აი რო გინდათ რომ ეს ხელით ქნა თუცვათ აი მაგას ვიზა ვამით ამ რამდენად მაგრად გაწმენდავს ხა ნახოთ ვიდეო აი ტვირთა თუ არა და დაგემშვიდობებით ამ ხა აი ტვირთა, ზათ არის სანახავათო. ესე იგი, საღაც 2 საათის წინ ჩაწერილი ვიდეო ეხლა ძლივს აი ტვირთა ხალხო. შეიძლება. ხო შეიძლება სურვილის მიხედვით იყოს ეს საფხული. არ გინდა გადაახტიპი და შემოდგომაზე მიდი. აი და ხა ვიღა გაიგებ შემოდგომაც რიცხელია. მორჩა. აი ხარო. აბა ედა აბა ჰობეთე უცბად კარებს მეც და ეგ არის აბა კარგად აი რა მეჭედა